და ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ვაკის წმინდა 안დრეა პიროვნდებული სახელობის თავის წინამцვარი დეკანოზი შალვა კეკელია. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ მიტევების შესახებ. მამაშალვა დაგოთი. დივი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყველიერის კვირაში მიყოფებით, ანუ მოსამზადებელი პერიოდია და იწყება დიდი მარხვა. ეს კვირა თავდება სწორედ მიტევების დღით. კვირა დღეს მარხვამდელები ერთმანეთს თხოვენ შენდობას. ზოგადად მიტევების მნიშვნელობაზე რომ გესაუბროთ, რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი ის რომ ერთმანეთს შევუმოთ ჩვენ ყოველ დღეურად მამაო ჩვენოს წარმოვთქვათ თქო დღეში შეიძლება რამდენჯერმაც და აქ ვამბობთ რომ ისევე მოგვიტოვებს უფალმა როგორც ჩვენ მიუტევებს ერთმანეთს. ანუ რას ნიშნავს ეს მიტევება? რა, ანუ რას გულისხმობს და რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, გაგახაროთ ღმერთმა, მადლობა მოწვევისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქრისტიანის ცხოვრება დგას ამ ამ ყველაფერზე, რომ მიტევებაზე დგას ქრისტიანის ცხოვრება. წარმოუდგენელია ეს შენ გერქვა სახელი ქრისტიანი და შემიტება არ შეგეძლო და პატები არ შეგეძლო. ეგეთი ამაი დაუჯერებელიც კი არის ადამიანს, რომელსაც გულში ბოღმა, უსანი ჭერეს ვიღაცის წვენა საკუთარ გულშიan გონებაში აჩერებს, ვიღაცის მისდამჭადენლი ცოდვას. ეს ადამიანი ქრისტიანი ვერ იქნება. ქრისტიანობა არის თავიდან ბოლომდე მუშაობა საკუთართ თოთენმეზე, რომ მე შევძლო, შენ ყველაფერი გაპატკა. შენ ახერხე ისაბეთ ახსენე კიდევაც საუფლოც მომაოჩენო და ჩვენ თქვენ თეშის დაბლებულს, მე ზეგვისაუბრე ამაზე, გადაგება ეს ადამიანურ ჭერმისაუბრე ამაზე, რომ მამაოჩუნოს როგორც ლოცვა ის არის წყვევლა. ეს არის წყვევლა. ანუ და დამერ რომელიც 20-სს ყოველდღე მამაოჩუნოს და არ არსებობს 24-ის მამაოჩუნოს გარეში იყებოდეს. ყველა მამაოჩუნო ყოველ ლოცვაში ჩვენ მოდეს რამის დამოგვიტევენ ჩვენ თანადებები, ჩვენი ვითარცა ჩვენ მოეთ თანადდათმა ჩვენთან. ანუ ჩვენ ღმერთს ვევედრებით ყოველ დღე და დღეში რამოდენმეჯერაც ახსენე კიდევაც ჩვენ 27-ს ლოცვის კეთ დროს ყოველちょっと ერთი 8 ჯირმა ინცავსო დილის ლოცვა, მე 7-ს ლოცვევი და მე 9-ს ლოცვაში მამაოჩუნა 8 ჯირმა ინცოვნებით ღმერთს დღე დღის განმავლობაში რომ ღმერთო, გეხვეწე, მე თუ ვერ შეძლებ აპატიებას, მე თუ არ ჩემ მაპატიო არაფერი. მე თუ შეძლებ აპატიო ყველა ჩემთან მე ჩადენილ ცოდვები, მაშინ შენც მაშინ შენც მაპატიე. ეს ჩვენ არც ერთი ჩვენთან გან უცოდველი არ ვქნებით არასოდეს. ანუ პარალესებს ხუთ წლაში არ შეცოდოთ. ამ ქრისტიანას გესმის გააზრებული ქოსო შეხარ ადამიან რომელიც ძალიან ბრწოდა ჩადიხარ ყოველ დღე. ეს შენ თუ ვერ შეძლებ პატეებს ანუ ღვერტი არ შეიძლება პატეებს ამას შენი პირით ხო თსინაში მაშინ ეგლოცო არ და წაიგეთ ხო თუ მომოჩვენოს არიქეთ ხო მაშინ ქრისტიანიც არ აღარ მაშინ ეს შენთვის არაფერს არნიშნავს ანუ აი წარმოუდგენელია აი მიტევების garaშე ქრისტიანი ადამიანი არ შებობდეს ანუ ვერ გੁਰუნდა როგორ უნდა იცხოვრო ესეთან ყველაზე მთავარი რაცა ჩვენ როცა ხვთვის წინაშე წარდგები და ღმერთ한테 წარდგები და ეს დღეთ ჩვენ ცხოვრებაში ყველა ცხოვრებაში უჭველი თადგება და გარდავეცდები და როცა წარდგები ხვთვის წინაშე ახლა სამშეჯოს კვირა არის ახლა ეს კვირა ჩვენ ღმერთი არასოდეს არ 10 ჩვენ და გასარკითხავს ღმერთი, ვინ როგორ გgekცეოდა. ერთ ადამიანს არ ეკითხავს, ამ დედა როგორ გgekცეოდა, мама როგორ გgekცეოდა, შვილი როგორ გgekცეოდა, ქმარ როგორ გgekცეოდა, ძოლი როგორ გgekცეოდა, მეგობარი, თანამშრომელი. ღმერთი ამას არ ეკითხება. ღმერთი ეკითხება ჩვენ როგორ გgekცეოდით? ანუ ჩვენას ვაკეთებთ და ჩვენ როგორ ვიgekცეოდით? აი, ერთ ადამიანს არ ეკითხავს, ღმერთი ვინ როგორ გgekცეოდა. მამეთოთ როდესაც ქრისტიანს გააზრებულებსაიცი ქრისტიანობა რა რომ მას არავინ არაფერს არ ეკითხოს არასოთეს და შენ შენი ცხოვრების წესს არ დადგებოთ ეს ნიშნად შეგამოკითხავენ შენ რა როგორ აკეთებ და შენ როგორ იქცეოდი აქედან გამომდინარე ქრისტიან პედაპირვალებულებს რომ ადამიანები რომ შენ წინაშე რაღაც დანაშაულებს შადია შე ყველას ყველაფერი აპატიო და ყველას ყველაფერი შევუოდო ძალიან მნიშვნელოვანი ეს იმას არნიშნოს რომ აი მინდა რომ არ მე არიო ადამიანებს აი შეიძლება ადამიანთან ურთიერთობა ვერ შეძლო ეგ გადავა აკეთებს. ხო, გააკეთებს, იმიტომ რომ იმიტომ რომ პატიება, პატიება სხვა არის, მაგრამ ურთიერთობა სხვა და ეს არ უნდა აერევა ერთმანეთში ადამიანებს, ხო, აი ყოველსა ნ ურთიერთობის არგ გ ვალდებულება, მე თქვი რომ ყოველსა ნ ურთიერთობაა კონდეს, იმიტომ რომ ყოველსა მეგობრობას მეგობრობა კონდეს, ხო, კი სიყვარულს გვავალდებულებს ყოველსა სიმართე, იმიტომ რომ როცა არ გიყვარს, ეს შენი პრობლემა. მაგრამ ის ხა ყოველსა ნ ურთიერთობა კონდეს და ყოველსა ნ მეგობრო და კიდე თუ არა იმ ადამიანთან იყო, ამის ამის ვალდებულება ადამიანს არ აქვს არანაირად. და აი შენდობის დღეს რაღაცნაირად ცოტა მექანიკურადაც ხდება ხოლმე მის لو ადამიანთან პატეების თქოვნა ნიცერა აი ვისთანაც რეალურად შეიძლება რაიმე დაშავებული გვაქვს და ნამდვილად უნდა ვთქვა შენდობა აი აქ ცოტა გიჭირს ხოლმე აი ამ მექანიკურ შენდობის თქოვნასაც თუ აქვს აზრე აი ესეც საინტერესოა და რა თქმა უნდა მშვენოვანია რომ ეს რაღაც ამ პარტავნება ჩვენში დავთრგუნოთ და სადაც საჭიროაボディში იქ მოვიხადოთ პირველ რიგში ეს ამ მშვენოვანე თილი წლების განმავლობაში ცეკლასიაში მოვიდით უმასპინძლები მოგერო აჩინა ხადემენ მუსულა და პატეებო თხოვე ამ ისდემს რომც საერთოდ არ ვიცნობ. შეხება როგორია და რომ მოსა და უთქოს პა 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 პ და empirikt imademen tan arv idi rogoch chinaxeli wisanats marthar ragatsa dasheubli tsinsats marthar sheutsodaot ragatsa daushavebiat imat imatan arvedia da imat chindobas artkhovin ra zalians chuda tsatsareia sashinileba da risi brali aris es ampartavnebis bralia ampartavnebis bralia sakvtar tavis monzoneobis monzoneobis iktan gamodixar sakvtar tavi ro mai arginda ro da agvegas რაღაც თვალში დამცემდე რაღაც ვიღაცამ ზევიდან შემოხედოს ამას არ აღიარებ ამას და არგინამის აღიარება არგინამის პატიება თხოვო იმასო პატიება თხოვო მე ვაიდა ივან მეერემ ის უკეთეს ხანარად მოგეკცეს და რაღაც უმრავი აზრი მოგაყოლა ნებისმიერ თქო რომ აღონ ბოდიში არ მოიხადა პატიება არ არის აღონ დისვისთან ვისთანაც მართლა ბოდიში მოსახწელი გიგოქსი თუ სასაბუთებელია თუ კი არიხოს ადამიანი პატიებას და ბოდიშს არიხთ ის მაინც უნდა მეუტევოთ არა ჩვენ ჩვენ ვერავის ვერაფერს მეუტევთ ღმერთს პატიობს ყველას ყველაფერს შენ ჩვენ ხომ ერთი რად შეგვიძლია შენ თუ ქრისტიანი ხარ ხო ადამიანს შენ შენემხდა ყოველ ფერ უნდა აპატიო ანუ შენ ადამიანის წენა შენ გულში არ უნდა გაიჩერო ანუ იმიტომ რომ ნახე შენ გულში თუ რაღაცა წენა არის და შენ გულში თუ ხარ წენა შემოუშ შენი გული ხო ყეთა ზიანებული ანუ შეხო უკვე საერთოდ ფიქრობ ანუ ვიღაცაზე ფიქრობ ცუც ვიღაცაზე გაბრაზებული ხარაა წყენი ხარ ანუ შენ თვითონ ხარ ცუდგომარეობაში და ქრისტეანის ცულსო არასოდეს ცუდგომარეობაში არ იყოს არავის დაწყენი არ იყოს არავის ნუ ბოღმა არ ქონდეს გულში შური ძიების არ ქონდეს ეს შური ძიება შენ თვითონა განგრევს ის ადამიანს პარტა წყენი ხარ ეს შენთვის დამაზიანებელია არამედ შენვე ზიანდება იმიტომ რომ И сада менი შეიძლება თორუცხობა და შეიძლება ისეთი როგორიც არის და მან არ მოინდომო საკუთარ თავში შეცო და პირიქით კიდე უფრო და უფრო გაბუროტეს. ანუ ადამიანის საკუთარ თავს ნახე, როცა ადამიანის საკუთარ თავში სიკეთეს გიყავს და ხtilde skemik qaws, ხო, შენ ყოველდღურად იცვლები და უფრო და უფრო მობიერიგულიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ანუ იმის ხოვრებაა შენზე შენზე არაფერთან ანუ არ შეიძლება იმის ხოვრებაში ხოვრებაში გადმოიტანო იმიტომ რომ იმით შენ სარგებელი არ გექნება არასოდეს შენ დაიც შეიძლება რომ შენ იმ ხრიდან ყველა ყველაფერი აპატიო მიუღედავად იმისა რომ შეიძლება ის არ შეიძლება არასოდეს პირიქით ის ბოროტება რაც შეສიმართავს შეიძლება კიდე უფრო მეტად გაამწვავოს მაგრამ რამდენჯერ უნდა ვაპატიოთ თუ ბევრჯერ чайדינה რაღაცავთქო ჩვენ წინაშე რაღაც ბევრჯერ შენ ზუსტად გიქხეს ზუსტად გიქხეს კითხეს მათ ხოვს ამიტომ და ვაპატიოთ და წერა რომ 70-ჯერ შევიძგეს, ანუ წარმოუდგენია, რომ რამდენჯერ და აპატიო წარმო 77-ის ხია რა. სულ შეიძლება ერთხელ და მეც თუ იმის ერთხელ overpower პატიოთ ადამიანს. არათუ 77-ის ქრისტიანოს და გუშინ უსვენდი პატრი arcs გადაგება. საპატრიაქოს რადიოზე და საოცრამე სამოს პატრიარქი რომ წარმოუდგენება არიან ადამიანებიო რომის გულშიო თავისეთ მამიშვილის არეტევაო. დედმამიშვილი მშობელი არეტევა და მშობელი არ უყარსო. მაგრამ არიან ადამიანები რომის გულში ვისი წრებიც კიდევ და თელი სამყარო ეტევაო. ან ეს არის ჩვენს დამოკიდებულيت ჩვენ ამგულს ანაირის გავხდი და როგორც გავხდი თამგულს და რესულებას მიცემთ ამგულს რამდენი ადამიანს დავატევთ ამგულში რამდენი ადამიანს შემოუშტანგულში ეს არის პირადად ჩვენს დამოკიდებულება ადამიან რომელიც ახლა ის სუსხვისი განკითხვით არის აი სუ დაკაებულია ერთ რომ ვიღაცის წოდვაზე ის საოპროეს სუ ვიღაცა განეკითხოს სვითმის არაქო მხილების იმაში დგას რაქוי აი პოზიციაში დგასო აი მე ის ვამხილე მე ის ვამხილე მე იმაზე ეს წვი მე იმაზე ის ويلაპარაკე აი და სადა კრისტეანობა სადაა ქრისტიანობში რომ საჯარო შეიძლება ადამიანმა ცოდვაზე ელაპარაკო ადამიანის პირმულ რაღაცეზე ელაპარაკო ეს ყოველ და წარმოუდგენელი რამე არის ეს ეს სამწუხაროდ ამ რეალობაში ადამიანები ცხოვრობთ რომ ამით იყებებიან ადამიანების სხვისი განკითხვით და სხვისი ცოდვების საუბრით იმიტომ რომ საკუთარ ცოდვებს თماشი მალავენ და საკუთარ თავს მალავენ ამ ყოლაფშოც ადამიანები სხواس განეკითხავს და სხვაზე საუბロス ცოდვებს ელაპარაკოს დამერწმეთ ადამიანის საკუთარ თავს მალავს და საკუთარ ეცოდების მიჩქმალო უნდა და ვინც იცის სულიერად რამგომარეობა შეა. დიახ, ის არის ის, რაც შეასრულა. ის არის ასწოდეს, აი, წარმოუდგენელი ნახეთ თქვენ წვენდამამები, თუ რომელიმე წვენდამამა, რომელიმე ცოდვაში ადამიანს განეკითხავდეს. საუბრობენ ზოგადად ცოდვაზე, მაგრამ არასოდეს პირোনებს არეხებიან ასწოდეს. ეგეთი რამე თუ წარმოუდგენელი ამხელა ადამიანებს სრესტავლებებში, სრესტავლებს სხვა რამე არ ისწორის, მოცდობა რომელიც ყველა ადამიანზე მოქმედებს, მაგრამ არასოდეს ადამი პირველ წოდოს არეხებია. დიახ, და ის არის საპოპულარო ხო საპოპულარო. ჩვენ ზერცოსო კითხო, კი, ჩვენ ზერცოსო კითხო, თიქ წმინდანების დაწეილოცებია. და ისინი საუბრობენ საკუთარ თავზე და რაებს საუბრობენ საკუთარ თავზე, ყველაფერი. დიახ, რაცოდები არის ეს ჩამოთვლილი მასზე. ზიარების წინალოცებში თੁੰდაც. დიახ, მამა შალვა, ბევრი ყავთ ახალგაზრდა სულიერი შვილი და რა შეიძლება თქვათ piracy გამოცდილებიდან თანამედროვე ეპოქაში. ჩვენ ზესაზღვრადობაზე დღეს რამდენად ვართ მიმტევებლები და შეგვიძლია თუ არა ზურგად დადრომ მიუტევოთ ერთმანეთს და ვაპატიოთ. დღეს დღეს საზოგადოებრივი პარის უმციმეს დომარეობაში, აი მართლა უმციმეს დომარეობაში საზოგადოება თვითონ ეს ტელევიზიებიც ეს ყველა ფერი ეს ინტერნეტი ძალიან უvarphi მეტად ეხმარება, მაგრამ ში რა კიდე უvarphi მეტად გაუარესო საზოგადოების დომარეობა და კიდე უvarphi მეტად გამკითხველები გახდეთ ერთმანეთის, აი თუნ ნებისმიერ გადაცემას უყურებთ არაღაცას. ყოველგან თქვის მე საუბარი იმაზე, რომ ვინ რა გააკეთა, ვინ ანუ თელი არსებით მიდის ამ აი ამ ცოდვის, აი პროპაგანდა როგორი განკითხვის და მიუტევლობების პროპაგანდამ ისე ადამიანმა ადამიანს არ მოუტავოს, ადამიან ადამიანის ძილამდე განეწყოს ცუდა და ადამიანმა ადამიანს დაჩაგროს და განადგუროს. აი თელი ის მე ესე ყველა ფერში დღეს დღეს ამოსხედა. და პოლიტიკოსები არიან ერთ, მალენ განადგურებენ სამცხოვოთ ეკლესიაში თunzimesl gomaroba გوز უჭერდა ძალიან ძიმედ gomaroba ეკლესიაშიც ესევე ეკიმებიდან ყოველგვარად აი არა საზოგადოების ფენა არ არსებობს, სადაც არ იყოს უმძიმეს მდგომარეობა დღეს, მე სულ ერი გიჩილში მეტყვი ამას, რომ მართლა უმძიმეს მდგომარეობაა, აი და ესაიდამოც ყველაფერი მოდის უსიყრულობიდან. აი როდის აი როდის არ განეკითხავ ადამიანს და როდის მიუტევ ფ ადამიანს. დავსოთ ესეი კითხვა. ერთადერთ შემთხვევაში შეძლე მეტევებას რა ადამიანს უდაპატილო. უნდა გიყვარდეს ადამიანი. აი დედა რომელსაც საკუთარი შვილი უყურეს, ხო ყველაფერს პატ yêu საკუთარ შვილს. რაც გინდა დააშაოს სუცსტილოს რომ საკუთარ შვილს რაღაცა მოუძებნოს გამოსავალის მეზარნი შეძლო ის სოდვაზე თავი თვალი დახუჭოს მაგრამ სუცსუს უსიკიდან გამოიყვანოს იმ იმ სოდვიდან აი ნარკომან შვილებს დედები უлян და პატრონობენ რომ რაღაც იმ სოდვიდან გამოგლიჭოს და მისთვის სუცსულოს მუხლებზე დაგას მერცევედრებ აზარტულ მოთამაშის შუბელი ევედრება საკუთარ შვილს რომ აი რაღაცა გეხვეწები დაიფარე შემეშ და ყოველ ფერს აკეთებს იქამდე რომ გამოიყვანოს რატომ ერთადერთი მიზეს გავ იმიტომ რომ მას საკუთარი შვილი უყარს და ეულენაც სულ შესაძmelnი ჩუდან გამოიყოლოს ეს იმასთან არის შესო მისцоდაზე არ ლაპარაკოვს მას მაგრამ ამ ყველაფერში არის მისი გुलिसტკივილი მე მართავს უახლოს ადამიანს და უნდა რომ გეხვეწები დამეხმარე ჩემი შვილი გამარჩინე საძმოmareობაშია იქ შეიძლება მისი შვილის მეგობარს მე მართოს და თხოვოს რომ გეხვეწები აი თქვენ ხო მეგობრები ხართ გეხვეწებით დამეხმაროთ ჩემ შოს ერთადუშულოს შენ მეგობარია ჩემი შვილია გეხვეწები დამეხმარე და ესეთები დამოკიდებულება როგქნება ყოველას ეს სიყვარულის დამოკიდებულება ხო ბონებრივია იქ თუნდაც თუნდაც რომ აი ადამიანზე ისაუბრო, ხო იქ იქნება მოსიყარული. მისგან იქნება როგორი ისაუბრებით, რომ მას დაეხმარო რაღაც მას შეეწიო. და მას შეიძლება ერთად ისიყვნო, ამაში შეიძლება სიყარული. თუ სიყარული არ აქვს, ვერავის ვერაფერს ვერ მიუტევ და ვერაფერს ვერაფერს ვერ აპატე. გამორიცხული, აი თუ შენ შენ გულშეს სიყარული არ შემოვიდა, იმ ადამიანს ვერთ ვერ შეძლო პატეებას ვერ anaerat. თუ უნდა აპატეო. აშა ვარია ადამიანები პრობლემსაც მუდამ მართალი გონიათ თავი და აი ძალიან უჭირთ ვთქვათ, აღიარება საკუთარი შეცდომის პირველი ნაბიჯის გადადგმა რაღაც ურთიერთობის შესანარჩუნებლად და ეს ძალიან დიდ პრობლემას იწვევს, ხომ? მაგრამ არის არის შემთხვევები, როდესაც თქვენ ახლა ჩემზე კარგად გიცნობთ, რა თქმა უნდა, როდესაც შეიძლება ცნობით არ საუბრობენ, ახლობლები, მეგობრები, ნათესავები, ანუ არ ელაპარაკებიან ერთმანეთს, ასე ვთქვათ. აი ეს რასთან ყავს ამ დროს საქმე და ამ დროს თუ შეიძლება, საერთოდ ადამიანის زيარება, ანუ ეკლესია რაც გასწავლის, ასეთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი არ ელაპარაკება თავის მოყვას, ამ თქვით თუნდაც მეგობარს. ხმას არც ცენს. პირდაპირ წერია сахарებაში. პირდაპირ მაგის პასუხიც сахарებაში წერია და ლოცვისშიც გვიწერია, ზერცოში გვიწერია პირდაპირ რომ თუ ადამიანი გულაწენი ხარ, ვიღაცას დატოვე ეს ღენი ჯწადი, იმ ადამიანს პატიება თხოვე, შენი გული და ის ბოღმა და ამოიღე და მერე მოდი და მერე ეზიარე. მერე შემოзирე სხვები. ანუ ეს ზიარებაც ხო სულ შეცਿਰოა ჩვენი მხდა ღთისმერთ გამოხატული. ანუ ჩვენ ხო ჩვენ ადამიანები ვქთისახურები ვართ, ყველა ადამიანი, ანუ ღმერთს ვემსახურებით ყველანი და ჩვენს ორგანოში ჩვენ სულში აგი გასულა ლიტურგია, ლიტურგია არის ღმერთთან ურთიერთობა და ღმერთთან კონტაქტი და ლოცვა ხვდ ის წინაშე. ამას აგასულოთ ყოველდღურად ადამიანები, დილით საღამოს შუადღეს, ყოველდღე აგასულოთ ადამიანები ამას და ამ ამ ურთიერთობას ვეღარ გასულოთ ის წინაშე. თუ შენი გული და გონება სწორად ალაგებული და გაწმენილი არ არის და თუ შენ აი ესიკიდან გამოდიხარ თუ შენ ადამიანზე პატიება არ შეგიძლია თუ ამდენი ხანი ადამიანს ხმას არ წეს მრელაპარაკები და არელაპარაკები როგორ შეიძლება შენ წმენაზეერება მიიღო ანუ ეს იმას არნიშნავს რომ ნახე კიდევ ერთი ხაზი გაოცარი ადამიანი ვისაც არ დაელაპარაკები იმიტომ კი არ დაელაპარაკები რომ გაბუტული ხარ და ხმას არ წეს უთოთ შენ და მისი ურთიერთობა არ გამოდგება არ გამოდის იმიტომ რომ აი შენი და მისი ურთიერთობა მიდის ყოველთვის უძიმეს მდგომარეობამდე აი ამიტომ რაცასაცან ურთიერთობას თავს არიდებ და მას ანუ არ ურთიერთობ არ ელაპარაკები არ ელაპარაკები რაღაცა შენ რაღაცა მას ელაპარაკის გეშინი ან რაღაცა ან არ გიყურავს იმიტომ რომ იმიტომ რომ არ შეიძლება შენი და მისი ურთიერთობა ამ ეტაპზე არავითარ შეიძლება იმიტომ რომ თქვენი ურთერდობა ძალიან ამძიმებს, ერთმანეთს ამძიმებს, ერთმანეთს ანადგურებს, ერთმანეთს პრობლემას ქმნის. ეს შემთხვევაში შეიძლება ადამიანთან résultato-ბი არ ქონდეს. ანუ ხე ადამიან შეიძლება გონიერებას მის რისხვისაკეთებს. ამას უდიდესი შ შ ა აქვს. ამას იმიტომ აკეთო რომ ადამიანი გძულს თუ ამას იმიტომ აკეთო რომ ის ადამიანი არ დაასიან თუნდაც შენ ისაუბრტო შეიძლება რომ მიხვიდე, ის ადამიანი შენ ის ძალიან გაღეზდიანდეს. ძალიან დამძიმდეს და პირიქით პრობლემები შეგეწყო მოგაყენოს და ეს ადამიანი შენ იმესუთ კიდევ უფრო ძიმეც უნდა შეაგდო. დიახ. აი და შეიძლება ამას მოერიდო კიდევაც და არ არ ქონდეს ურთერდობა. ანუ პატიება სხვა არის და თქვა შემთხვეკ უცერტფიკატების გაგზავლება არის სხვა და სხვა რამე ძალიან აუცილებელი. არსებობს ისეთი საკითხები რომლის პატიებაც უფრო მარტივია თქვა აი შეიძლება ადამიანმა რაღაც განგიკითხა და ეს გაიგე და ეს რაღაცნაირად მარტივად აპატეია. მაგრამ არის სხვა კატეგორიის კიდევ დანაშაული შეიძლება რა ძალიან რასაც ალბათ უფრო დიდი სულიერება ჭირდება რომ აპატიო. აი მაგალითად როდესაც ადამიანს შილს მოუკლავენ თქვა მიუხედავად იმისა რომ ალბათ ქართლის ბუნებაში დევს ეს მიმტევებლობა, იქა ვებხვის და მოყვის ბალადა აქ დაიწერა ჩვენ ქვეყანაში. აი, მაინც ძალიან ძიმე არის აი ესეთი შეთხება. თქვენ თქვენი გამოცდილები და რა შეგიძლიათ თქვათ? რას ურჩევთ ხოლმე ასეთ შემთხვევაში ადამიანებს? როდესაც ასეთი ძიმე განცდათლი გაქვთ. ერთხელ მოوقე ერთ ისტორია. მე უნივერსიტეტში მე გავრცელდა ეს ისტორია და მოჩვენც სპير მაშენე ყო რა რაღაც შოკის ფუნგრელი მამაგალთა თაი ბერწა რა მეკრა თუ შეიძლება ადამიანს მსგავსი პატიები შეგძნება კონდეს ან ადამიან როგორი შეიძლება ეს სულიერ სიმagles მიახრჩენ წარმოუდგენელი რა მეყოსა და ერთხელ მოყევი კიდევ ც ერთი ერთი დედა იყო რომელიც ჩვენთან სიონში მსახურებს ჩვენ გარდა ჩვენ დედა და ძაში იყო და ასდენტერო ვიყავი რაღაცა ძალიან თავიშულს მომსგავსი პერტადის შვილი ყავდა და რაღაცაი შეუდგები და ჩემს ძალიან ზრუნავდა ძალიან რაღაცა ეგ საჭმოს სახჭიდან პატიშებდა და მიყვანდა სახჭი საჭმოსაკეთ მიკეთებდა რაღაცაი ძალიან ზრუნდა ჩემზე და მე ფრის პადფერ წლებიში და გავხდი სასრო პირი მძელი გავხდი და ახალ დამწყებული ქრამოდინ მეთვის ხუდელი არ 4 თუ 3 5 თუ მძელი ვიყავ სასრო პირი და ეს ქალბატონი მოვიდა ჩემთან ხოღავრო მიგხვეწებიო მინდაო რომ ჩემი შვილი სახელოს ჯვარი დაწერო ვიცი რა შეཐამოდი ან უ just წერასო მინდა რომ ერთი თელი გულიც და მე გალტნანამდე ხო ისინი ყველას გული წერ გვარაგული თუ არს ყველას გული წერ თუ არს და იმას და არა გიხოცე მინდა ამას ძალიან ის ყურადღებით რომ მოექცა და თელი გულით რომ ჩაუტორ ამ ადამიანს სახურებაო და რაღაც ისე გააკეთა რომ გალობლების მინდა რომ იყვნენ ოქმეში არა და გალობლების შეწილი დამიტოვა ხალხი კონვერტი მომცა გიხოცე ან გალობს გადაეცეს კონვერტი მე რო რაღაც ისე იყვნენ მერ მეც თან ხმაჩკა და ეხვეწები არ ამეთ გარაქ თხოვ რა ძალიან მინდა რომ ეს გავაკეთო აი გულით რომ უნდა ყოლებს გავაკეთებო და რა წაძრ ისვისაც მოწდებისა შე საწელი დამიტობა და მე რაღაც მეორე დღეს მომიტანა ძალიან ძვირფასი ხატი დიახ და ეს ხატიც გადმონცა და მე თქვა რომ აი მე რო ჯურს წერაზე მინდა რომ ხატი გადასცე მას უძველი ხატია ღვთისმშობლის აი უძვირფასესი ხატი ძველებული ხატი ძალიან ძვირადღირებულიც ალბათ და გადმონცა ეს ხატი და მაგრამ თხოვ ერთადერთ თამეს თხოვ და გეხვეწები თხოვნა შემესრულო რომ არ თქვა რომ ეს ყველაფერი ჩემგან არის მე ვერ ვეკნები ამ ჯურს წერაზე არ შეიძლება ხოჩვის შეშუშს გარდა ცოლობისთან დაკავშირებით ქორწინებაში მასე არ დავდივდი ვარ და იქ ვერ ვერიქნება ჯუსცელაზე და თქო ერთადერთ სათხოვარს მოგსროპოთ არ უთხარ რომ ჩემგან არის გეხვეწები მარტო ეს შეמשრულეო თამ შეკვედი თან ვერ შეკვედი ხტები რაღაც ამ თემეტი იყო და გავიდა მართლაც რაღაც რომ მოვიდა ეს ჯუსცერა შაბათი დღე იყო და ვწერე ჩوارით შეულებრუად და ჯუსცერის შემდეგ გამოვიტანა ეს ხატი და გადავეცი ამ ბიც ეს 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 ხატი და ვერ მომეთქინები რაღაცნაირად კი ამან კი მითხრა და კი შემიპირა რომ არ უნდა მეთქვა ეს მისის ახალს მაგრამ ესე ძირფასი ხათი იყო რა რატო ჩუკნინ ხო რაღაც და მეთქი ესე და გაბუტე ნანაデイდას გავეთქე ეს ხათი თქვენ მეთქი და მან თხოვ მომეთქოს გალობლები უნდა ყოფილიყონ და ძერში მისის ახოვარი იყო თქვენს მიმართ თქვენ რომ რაღაცა თქვენც ესე განსაკუთრებულ ჯვარი დაგგვეწერა მეთქი და ეს სიტყვე როგურც კი უთხარი ამ ამ ის უცე დავარ და მუხლებზე ეს ბჭი და დაიწყო ტირილი და დაიწყო ტირილი ხო დაიწყო ესეთი სიტუაცია გומרთო რატო რატომიკეთებ ამას გומרთო რატო ესე აი რატო გומרთო ამ მომენტ დაიწყე გაუგე რატომ რა რატო რატო ეძახეს ეს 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 რაღაცა მე წამო რა ხდებოდა მეთქი რითი თქმო ვინა ვარო ვინა ხარ მისი შვილის კრელია აიმა ეს იყო სასაცილო ისტორია ეს იყო შემთვის უბრალოდ ის აი ფეხებში ძალა წამართვა ეგრო გავიგე რომ მისი შვილის ყოველზე წარმო ესეთი რაღაცა მერე რომ აი გავიდა ეს რაღაც მერე ერთი კვირის შემდეგ ეს შაბათს მოვიდა წირას და მერე მოვიდა ნან დადას ეკითხება ნანდა ეკითხება რატო გამიკეთე მეთქენ გეთქვა წინას და რაღაცა ესეთი რამე რატო გააკეთე მეთქი შეიძლება ძიმე იყოსო რაღაცა ყველაზე ლამაზ დღე მისთვის ჩაიშალა და რატო ჩაიშალა და მეთქეს უთხარიშენ რატო უთხარო შენ არ უნდა გეთქვა ეგაო ნანდა ედა მეთქა და შენ რატო შეძელი მეთქეს რატო გააკეთე მეთქე ეკითხა რაღაცა მამაო მეო ჩემი შერთა და ის შვილი მყავდა და ამ ჩემი შვილის გამო რომ ის შვილი ყ ბევრი აპორტივოს გაკეთებული რომ ეს შვილი ყ ყოდა და საკუთარი შვილები ყ მოს მოკროლიო საკუთარი ეს ჩემი შვილი ბეზნერი ყ ყოფილიყო და მე აღმერცი რომ გორმაパტიებსო ჩემ ჩადენსოდოს მე თوارოパტიებს ჩემს მარჩადენსოდოს დია მე რომ ამას უკვე ეს მამოჩუნოს ოკეთხლობდიო мамаო ჩუნოს გააზრება რომ დავიწყე და ჩემ გულში რომ შემოვიდა мамаო ჩუნო იმ დღიდან დავისახი მეც პირველ რაც გავაკეთე მევიდეო იმაშიო და დავწერეო რომ მე მე არ უჩვი ამ ადამიანს და მე არ მაქვს პრეტენზია რომ და სხვა გამოუშვან ციხე და რაღაცა ნოტარიულად დავწერე ესა და გადავეცი რა ვიცი უნდა რომ ადვოკატს მივეცი რომ მითხარო აი მე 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 არ უჩვი ამ ადამიანსა ჩემგან სისტემარი თავისუფალი მე ამ ადამიანს ნაパტიებს ყველაფერი ნოლეროდესკი კიდევ წერო ეს ყველაფერი როგორც კი ეს გავიაზრეს მამაო ჩვენს ოცო და დავწერე ეს გააზრებოდა მე მე მინდოდა რაღაცა ჩემთვის იყო რომ ეს ჩემი შვილი წერდა ჯوارს એટલે ვიცოდიო თუ მეסי მოიქცეოდიო ჩემი შოს ჩემი შვილი ბედნიერი იქნებოდა ეგეც აშიო და მეც რა კაცა მამაო ჩვენოს ას გავეგებდიო. და ამიტომ გავაკეთე ესავდა. შენ წეს როგორც აი ახალი დაצვივე გძლისთვის იყო რაღაცა აი საოცარი მაგათ აი იმ დღის შემდეგ ვფიქრობ იმას. სულ აი რა არ უნდა ვაპატიო ადამიანს. აი შეიძლება სიმართლეა რა უნდა გაგზადო. ეს საოცარი ისტორიაა. ხოი, მაგარი თია ყოველთვის. ხო, amo აი და თუ ვერ შევძელი პატიებაში ისიგუდელი ვარ. აი რა რაუნდა გამიკetos ადამიანს ახლა ამ ყოველ ფრშინდ ისეთი რაუნდა დამიშაოს რაუნდა ხო რაუნდა მაწყენოს ამაზე მეტი ახლა ამაზე მეტი وينсах ახლა შვილი იცი وينсах ახლა ოჯახი იცი და وينც იცი დედაშვილობა რა მამაშვილობა რა და შვილის ურთიერთობა და შვილის ზნობა وينც იცი იმის შემდეგ აი რაუნდა დაგიშაოს ადამიანმა რომ ადამიანს ამის პატიება ვერ აღშეძლო ჩვენ წეს რაღაც ეს მაგალითი გახდა ჩემი ცხოვრების რაღაცა აი ფორმულა რაღაც ამიტყვის შემდეგ და ჩემი ცხოვრება ამას ძალიან შეცვალა აი კი ძალიან ბევრი ჯერ გადამიღა საკუთარ თავში, ਬევრი სურიმპათიებია, მე როდესაც ვფიქრობ გარtorch შემაძებინო რვაპათი, მაგრამ აი მაინც მაუწდება მე ਇਸ მომენტეს ხო საერთოდ მე მგონი ამ ისტორიის მოსვენახ ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვლის. შეთაშურის ეს როცა დიდმარხაში შარშან დიდმარხაში ਵახსენეს ეს ისტორია ინტერით ძალიან გავრცელდა და ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა მაგის შემდეგ. სა ძალიან ბევრი ადამიანი შეძლო შეთაშურის სუდოეპათიები ძალიან ბერ ადამიანები მას შემრუშისათვის მასშენს გადაგება რომ მოისმენდეს ძალიან ბერ ადამიანთან მოკიდებული يبقى შეცवला მეორემ ამას მე მერტ. მაგალითად ძალიან დიდი ზალას მიგმოდეს აფს რაც მაგალითად. მამა შალვა ასეთ პარტებედ სამძღაროდ ხდება ცხოვრებაში ხო ადამიანის სიცოცხლეში ვერ ვასწრებთ რომ მიუტევოთ და ვერ ვაპატიოთ. აი ასეთ შემთხვევაში როგორია საოცხალი ადამიანის სულიერ მდგომარეობა, როდესაც ადამიანი გარდაიცვლება და მას სიცოცხლეში ვერ მიუტევეთ და ვერ ვაპატიეთ. რომელი უნდა ილოცო მას ეიტორა ძალიან რთულია ამიტომ აი черомите се онда гавезот ერთი рами რომ ჩვენ ეს დღე რომელსაც მარტი ქჩુકნის არის საউც არის საჩუკა ეს დღე არის და онда христоанство და ეს мото ეს დღე эвангели дигე რომელსაც ახლა ჩვენ მოგვიცა ეს დღეს გაგვითან და დღე эвангели дигე მაყურებელი ახლა უყურებს ამას და მათვის ეს დღე эвангели дигე გათენდა христоанისთვის ეს არის мисио канаскенди დღე შეიძლება წარმოიდგინო ეს არის შენი ბოლო დღე და შეიძლება შანსი არ ქონდეს რომ მეორე მეორედ დღე რომ გადადო ხვალ ის თუ შეიძლება ხვალ ინდელი დღე შენ ცხოვრებაში აღარ დადგეს ამიტომ უნდა შეეცადო რომ ზუსტად ამ იმ დღესო ყოველასquelaფერი აპატიო მიხვიდე პატიება თხოვო თუ შეგეძlambda და არ არ უნდა დაიზარო ანუ დრო არ უნდა დაკარგო და შეიძლება შენ თუ არ გახვედი ამ ქვეყნიდან შეიძლება ეს ადამიანი გაعودდეს ამ ქვეყნიდან ამიტომ ეს ყველა წუს და ყველა წამ ზანდ გაფხილება ჭირდება ჩვენ ამ წუთებს და წამებს ძალიან დაუღრმავთხლდებოდეთ არ შეიძლება რომ შენ ამას არ გაურთხდე და თუ ღმერთთან დაგიფაროს და თუ შეველი შეძელი მის მისვრთ ეს პატიება პატიებაზე მისულ ყადა გეთხოვ მის პატიება ماشي იმაზე ლოცვა უნდა გააკეთო და მის უნდა თხოვო ღვთის წინაშე და ითქო რომ თქო გეხვეწები მე ვერ შევძელი მას მისთვის რომ ეს ყველაფერი მე პატიებ და მეთქვა რომ მე პატიო ვარმა პატიე რადგან ისე შევძელი ხروجი მილოცობით შემაძლებელია. დიახ. თერი ცხორმა მილოცაშვით ხოდი ამას. როგორც ამ დედამ გააკეთა საკუთარ შვილს მე და როგორც მან მე ამ ყველაფერში გაიязრეს ყველაფერი. დიახ. მამაშავლაი სულ რაღაც წუთ ნახევარი ქრჩება და აი ორშაბათს უკვე იწება დიდი მარხვა და ერთგვარად რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი აი ამ ზოგადადა მოსამზადებელი квиრების მნიშვნელობაზე რომ გვითხარ ისთვის გვამზადებს ეკლესია ამ კვირიც საშნელი სამშვიროს კვირით ასევე ძინაკვირები ვიცით რაც იყო და ახლა დრო აღარ არის რომ ჩამოვთვალოთ და რამ მოკლედ რომ შე ი პირველი დღე სამი და მეოთხე ყველა მაყურებას ამდენოთ ეს მარხვა არის არ ვიცი მე წლიდან წლამდე ამ მარხას ველოდები ამ მარხვიდან მარხვამდე ცხოვრობენ კიდე შეიძლება ესე აღდგომ წითელი პარასკევი დაღდგომა არის ქრისტიანების ყველაფერი ანუ ამით იწყება და ამით འვრდება ქრისტიანის აღდგომა და მე ერთ რამეს გხodim ყველას რომ აი ამ მარხვისთვის განსაკუთრებულ მომენტია თქო რომ ამ მარხვაში არის ძალიან ძალიან დიდი მადლი ძალიან დიდი მადლი და ეს მადლი ხელდან არ დაგაუშვო მე ვიცი ეს არის თელი შენს ცხოვრების საზრდო და ყველა ფერი უნდა გააკეთო რომ ეს მადლი ბოლომდე რაღაცა აიყო. იმიტომ რომ ეს მე მთილწის გამოლობა ძალიან დაგიხმარება და აი შეეცადეთ რომ ამ მარხვაში აი ყველა ფერი გააკეთოთ იმისთვის რომ რაღაც ეს ყველა დღის მნიშვნელობა უნდა გაიაზროთ. ეს დიდი პირველი პირის მარხვის ის პირველი კრიტის კანონებს დააესროთ მე ბოლო კვირა განსაკუთრებულად და აი რაღაც შეეცადოთ რომ ამ ამაღდგომას საोत्სარი სიხარული შეხვდეთ. რომ ბოლომდე გააზრებული ქონდეს ის რომე დაიხარჯე და მე აღდგომას ეს ყველაფერი მომიმკეთ დიდი მადლობა მასალასა და ინტერესისთვის. ჩვენც ვიქხოთ შეנדობას. თუ რაიმე დეტალები თან უნებლიეთ გაწყენინეთ შეიძლება და შემოხსენებთ მაყურებელს რომ ჩვენი კაცემი სტუმარი იყო აკეში მდებარე წმინდა ადრია პიროწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღარი დეკანოზი შავაკეგელია.